პრობლემები, რომელიც დგას ქვეყნის წინაშე ამ მიმართულებით, არ არის მხოლოდ სამინისტროს და სამინისტროს თანამშრომლების გადასაჭრილი და მე ვფიქრობ საზოგადოების აქტიური ჩართულობა უზრუნველყო, ხელი შეუწყო ამ პროცესს. უახლოეს პერიოდში დამთავრდება აუდიტის დასკვნა. მინდა გავეცნო ამ დასკვნას და გადაწყვეტილება მივიღო არა სუბიექტურად, არამედ ობიექტურად. ანუ ადამიანები, ვინც არიან ღირსეულები, პროფესიონალები, მათ აქვთ გარანტია, რომ გააგრძელებენ მუშაობა სამინისტროში. ელოვებს არ მეშინია ზოგადად. ალბათობა თეორიული რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ მოლოდინი ასეთი არ მაქვს. პრეზიდენტი ყველა შემთხვევაში გადააგზავნის გარკვეულ ვადაში, ხოლო თუკი პარლამენტმა ნდობა არ გამოუცხადა მთავრობას, ნდობას არ გამოუცხადებს პარლამენტი არა გიგლაგულაშვილს, ან თინახიდაშელს, ან ტარიელ ხეჩიკაშვილს, არამედ მთლიანად მთავრობას.